ანუ გუშინ იყო 3 მარტი, დედების დღე და დედაჩემის საჩუქრის ყიდვას რო ვაბარებდი, მაღაზიაში შემხვდა. და ყვავილები რო ვუყიდე, ქალმა ზედაც არ შეხედა ხო და მეთქი ბარემ ამოხვალ და ვუყიდი მეთქი და ეხლა ვარ დედაჩემთან სამსახურში და ველოდები როდის რომ ოთახში და საჩუქარი მივცე. ხო და და შიგ რა. გუშინ ქალბატონო ელენე ყვავილები რო გიყიდე, ზედაც არ შეხედე ხო და დედების დღეს ხო ვერ დაგტოვებდი ეხლა უსაჩუქროდ ხო და შენი უფულო ბავშვი ისეთი ჭკუიანი აღმოჩნდა რომ 3 მარტის და 8 მარტის საჩუქრები ერთად გიყიდა ხო და აგერ შენ მშვიდობაში ბედნიერებაში და ტკბილად დამიბერდი ჩემო ცხოვრებამ. ვაიმე, ვაიმე, დედიკო. ნახე. ნახე რა წერია. მამო. Mamo, dziękuję za twoje geni. Dzięki, też jestem super. Thank you. მადლობა შენი გენეტიკისთვის. ახ, წელში გამოყვანილი გოგოშია კიდე. მადლობა.